მოგესალმებით. დღეს პლატფორმა 21-ის სტუმარია ამერიკელი ანთროპოლოგი ზაკ ფაბოსი. მინდა გითხრათ, რომ ზაკი საქართველოში პირველად მშვიდობის კორპუსის ფარგლებში 2017 წელს იყო ჩამოსული და 2 წლის განმავლობაში ასწავლიდა მათ შორის გურჯაანის ერთ-ერთ სკოლაშიც, გურჯაანის ნომერ 4 საჯარო სკოლაშიც. და ბავშვებს ამ პერიოდის განმავლობაში ინგლისურ ენას ასწავლიდა. საქართველოს მიმართ დიდმა ინტერესმა ზაკი ჩვენს ქვეყანაში კვლავ ჩამოიყვანა და ამჯერად იგი სამხრეთ კავკასიის კვლევის ამერიკული ინსტიტუტთან ერთად მუშაობს საქართველოში მცხოვრებ უდიების თემთან. მოგესალმებით ზაკ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დრო გამონახეთ და მოგწანდით ჩვენ სტუდიაში და ახლა კი დროა რომ უკვე ჩვენს პირველ შეკითხვაზეც გადავიდეთ. მოდით მოუყვე ჩვენს მენელსა და მაყურებელს, როგორ მოხვდი პირველად საქართველოში, რა საქმიანობდი მშვიდობის კორპუსის ფარგლებში და რა სასწავლიდი ბავშვებს სკოლაში? დიდი მადლობა თქვენი მოწვევისთვის და ეს ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ შეიძლება იცით, რომ ამერიკაში ბევრმა ამერიკელმა არ იცის საქართველოზე, ხო? და მე როცა პირველად გავიგე ინფორმაცია საქართველოზე, ეს დრო იყო, რომ როცა საქართველოში უნდა წასულიყავი, ჩამოსულიყავი და იმ დროს მეც არაფერი არ ვიცოდი საქართველოზე, მაგრამ ეს ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ როცა აქ ჩამოვედი, მე ძალიან მაინტერესდა ქართული კულტურა, ტრადიციები და მიხარია რომ ასე მოხდა. რომ გაიხსენოთ, როგორი იყო ეს პირველი განცდა, როდესაც სკოლაში შეხვედი, თუნდაც პირველ დღეს, როგორ მოხდა თქვენი ბავშვებთან გაცნობა ურთიერთობა? ეს თქვენთვის უცხო იყო თავდაპირველად თუ ამერიკაშიც ჰქონდათ მსგავსი გამოცდილება? არა, ამერიკაში მე ხო ერთხელ მოხალისე ვიყავი და ერთი მოსწავლე მყავდა, რომელიც ინგლისურს ასწავლიდა, მაგრამ მე სკოლაში არასდროს მისწავლებია სკოლაში. და ეს გამოცდილება ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და ცოტა სასაცილო იყო, იმიტომ რომ მე 22 წლის ვიყავი იმ დროს და სხვადასხვის იყო მოსალეები, რომელიც ფიქრობდა რომ მეც მოსალე ხო ვიყავი. და იმ დროს ჩემთვის ინგლისურის გრამატიკა, ასეთი ნუანსები არ ვიცოდი და თან მე ვასწავლიდი ინგლისურს, მეც ვსწავლობდი. ამენას. ხო? და კიდევ ეს ჩემი ხო პირველი შეხვედრა მოსალეებთან აქ გურჯაანში, ანუ გიმნაზიაში ხო ვასწავლიდი, ხო და თქვენს ერთი ხო ჩემი მოსალე ხო იყავით და ესეც ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ ჩემთან ეს მოსალეები ძალიან მეგობრულები იყვნენ და კი როგორც რაც ითხარით, ანუ ეს ძალიან კარგი საინტერესო გამოცდილება იყო. ზაკ, აი რა არის შენთვის ყველაზე გასაოცარი საქართველოში? აი რამ გაგაოცა პირველად თუ იყო რაიმე ესეთი, რაც პირველად მოხვდა თვალში და ყველაზე უცხო იყო შენთვის? ქართულ ოჯახში ცხოვრობდი და როცა მათთან ვიყავი, ეს შანსი, ანუ შესაძლებლობა მქონდა რომ ესეთი ტრადიციები ანუ in person უშუალოდ შეხედე, პირადად გენახა. კი. და ჩემთვის ეს იყო
ყველაზე საინტერესო გამოცდილება. იმიტომ რომ ყველგან ამ თემაზე ძალიან მაინტერესებს, ხო, როგორ ცხოვრობენ სხვა ხალხი და უკვე ანუ შენი საკუთარი თვალით დაინახე ეს როგორ ხდებოდა. ყოველთვის მინდოდა რომ სადმე ფოშორ ამერიკის საზღვარგარეთ წავსულიყავი და ამის ანუ ამიტომ ყველა სხვა ტრადიციები ან როგორც ცხოვრობენ ხო ანუ ცხოვრობ სხვა ხალხი ამაზე ძალიან მაინტერესებდა. ანუ მთავარი ინტერესის სფერო მაინც როგორც ანთროპოლოგისთვის იყო ეს ტრადიციები და განსხვავებული კულტურა. ზაკ, აი თუ არის საქართველოში თუნდაც ტრადიციებში რაიმე უცნაური, რაც შეიძლება რომ თუნდაც აი შიშის გრძნობაც გამოიწვიოს სხვაში, აი თუ არის რაიმე ესეთი, თუ შეგიძლია რომ გაიხსენო აი შენთვის. ხო, აუცილებლად არის. ანუ ეს გამოცდილება ქონდა, ანუ ეს არის მხოლოდ ქართული ტრადიცია, ანუ მაგრამ ამერიკაში ჩვენ ერთმანეთს არ ქოცნით, ხო? ანუ და როცა აქ პირველად ჩამოვედი, ეს ჩემთვის ძალიან ხო განსხვავებული უცნაური კი. ხო, და ზინობიანში მე როცა ამერიკაში დავბრუნდი, ეს ანუ fear ანუ საშიში კონდა რომ შეიძლება ხო დამამიწკდება რომ ხო ამერიკაში ვარ და შეიძლება მეგობარს არ ვიმეს ხო ანუ შეცდომით accidentally კოცნი ანუ კოცო იმას ამერიკაში და უკვე რჩევაში გამჯდარი. აი ეს ყველაფერი როგორც ახლა ყვებით და ამაზე საუბრობთ, აი მეტად საინტერესოა მართლაც და აი წარმოვიდგენი ის განს და როდესაც ყველანაირად ახალ გამოცდილებას ეცნობი და ამ ყველაფერს ეზიარები. აი ერთ-ერთი ასეთი ნუ ჩვენი ტრადიციის და საქართველოს განუყოფელი ნაწილია რა თქმა უნდა ენა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი საკუთარი ენა, 14 დამწერლობიდან ერთ-ერთი არის ქართული და ანუ ეს ქართველებს ყოველთვის აი გვიამაყება ხოლმე როგორც საქართველოს შვილებს. აი შენთვის როგორი იყო აი ახლა ციხარ და არაჩვეულებრივად საუბრობ ქართულად. ალბათ ამ ყველაფერს დროც ჭირდებოდა და დიდი мотиваციაც რომ ქართული ენა გესწავლა. აი როგორ გაჩნდა პირველად შენში ეს იდეა რომ უნდა გესწავლა ქართული ენა და ახლა უკვე ასე არაჩვეულებრივად საუბრობ ქართულად. ჩემს ბავშვობაში როგორც მე ხო მინდოდა რომ სადმე საზღვარგარეთ წავსულიყავი, ასე ძალიან მინდოდა სხვა ენის შესწავლა. მაგრამ ეს შესაძლებლობა არ მქონდა ამერიკაში. ჩემს სკოლაში არის ხო ძალიან კარგი უცხო ენის სპეციალისტები კი. ხო და იმ პროფესიაში, ანუ ანთროპოლოგიის პროფესიაში, ანუ in this field ნიშნელოვანია რომ სხვა ენა შეისწავლო. შეისწავლოთ და რომ კულტურასაც უფრო და როცა ვიყავი ანუ შვიდობის კორპუსში ტრენინგი ჰქონდა, სამი თვის ტრენინგი იყო. საბლობდით ქართულს. და ეს ძალიან რთული იყო ჩემთვის, მაგრამ ეს გამოწვევა ძალიან მომწონდა. ეს კარგი პრაქტიკა იყო და კარგი ვარჯიშია რა ტვინისთვის. ეს გამოწვევა მომწონდა და ისე მომწონს ამიტომ სავლობ ქართულს ისე.
ზაკ, თქვენ ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ზინობიანში მცხოვრები უდიების თემთან თანამშრომლობთ. აი რომ მოგყვე ჩვენს მენას დამაყურებელს, რას მოიცავს ზოგადად ეს თანამშრომლობა, რას საქმიანობთ და რით ცდილობთ რომ დაეხმაროთ ამ თემს? ანუ იმ პროექტში ჩვენ გვინდა რომ preserve ამ თემის ისტორია, კულტურა და ტრადიციები. და ამიტომ ჩვენ ვმუშაობთ ამ თემთან ერთად და ახლა იმ პროექტში გვინდა რომ შევაგროვოთ ძველი ფოტოებს, ისტორიულ დოკუმენტებს, არტეფაქტებს, მასალები კი. პრომეს შეგროვებული ნირთები გვაქვს და შეგვიძლია რომ present წარმოადგინოთ უკვე. ეს შეგვიძლია დავეხმაროთ იმ კულტურის preservation. შესანახად და დასაცავად, რომ დაიცვათ ეს კულტურა. და შემდეგში უკვე საზოგადოებას უფრო ახლოდან გააცნოთ უდიების კულტურა, რომელიც მართლაც საინტერესოა. და არის ეს დიდი გამოწვევა დღესდღეობით, იმიტომ რომ მათი კულტურა და ისტორია, უდიების ისტორია არ არის ეწერია დაწერილი. და ამიტომ არსებობს ეს შესაძლებობა რომ დაიკარგება. და ეს არის იმ თემში, ეს საშიში რომ ახლო მომავალში შეიძლება ეს ახალი დაობა აღარ იცოდნენ თავიანთი კულტურა, ისტორია, როგორ უდიდები საქართველოში ჩამოვიდნენ და ეს სოფელი founded or established. ზაკ, აქ ისიც არის საინტერესო რომ ამ პროექტის ასე ვთქვათ დაფინანსება ძალიან დიდწილად მოხდა თქვენი ინიციატივით და ეს იყო თქვენი ინიციატივა, თქვენ წარადგინეთ ასე ვთქვათ პროექტი და აი რაც არის საინტერესო, როგორ აღმოაჩინეთ ეს თემი საქართველოში მცხოვრები, როგორ მოხდით ამ თემთან პირველად და თუნდაც როგორ გაიგეთ მათ შესახებ, იმიტომ რომ მათ შორის ძალიან ბევრმა ქართველმაც კი არის ის და ასე ვთქვათ უცხოა უდიების თუნდაც კულტურაც, ისიც რომ მათ საკუთარი ენა აქვს და რომ ეს ადამიანები ცხოვრობენ ჩვენთან ახლოს ჩვენს ქვეყანაში. ანუ როცა კუჯაში ვიყავი, ერთი მოსავლე ყავდა და მას ძალიან უყვარდა ისტორია, ხო, კულტურა და ერთხელ მან მითხრა ამ თემზე. და როცა მაგისტრატურაზე ვსავლობდი, მინდოდა რომ დამეწერა ჩემი მაგისტრატურის ტეზი, ნაშრომი ამ თემაზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ პანდემიის გამო ეს პროექტი ვერ გავაკეთებდი, ანუ არა ვაკეთებდი. და ანუ ისევ მახსენდებოდი ამ თემაზე და ძალიან მინდოდა რომ რამე გამეკეთებინა იმ სოფელში, ანუ ამ თემაზე. და ახლა გვაქვს ეს შესაძლებობა რომ შეგვიძლია ეს პროექტი გავაკეთოთ. ზაკ, აი რა გეგმები გაქვთ თქვენ უახლოეს მომავალში საქართველოსთან მიმართებით, გარდა ამ ზემოაღნიშნული პროექტის, რომელზეც ამ ეტაპზე მუშაობთ
და აი ხომ არ გეკმაოთ თუნდაც მსგავსი პროექტის განხორციელებას, თუნდაც სხვა ეთნიკური უმცირესობებისთვის, ან საქართველოში ცხოვრები თემებისთვის. ჯერჯერობით სხვა კონკრეტული გეგმები არ გვაქვს, მაგრამ ეს ჩვენი იმედია, რომ ამ პროექტის გამო იქნება უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ ესეთი პროექტები, ანუ კულტურის preservation, იქნება პროექტები და ფონდები, ანუ გრანტები, რომელიც prioritizes ესეთი საქმე, ესეთი პროექტები. Და შეიძლება ხოვ ნახოთ თუ ეს პროექტი წარმოდებული ხო იქნება, შეიძლება სხვა შესაძლებლობები იქნება. ეს ჩვენი იმედია. ზაკთო, საიდუმლო არ არის, რომ გითხრათ, როდის ბრუნდებით, როდის აპირებთ, რომ დაბრუნდეთ ამერიკაში და როგორი იქნება თქვენი ამერიკული გეგმები? მეც ამაზე მაინტერესებს. ანუ როგორც წინა კითხვაზე, ანუ წინა კითხვას, ჯერჯერობით კონკრეტული გეგმები არ მაქვს, მაგრამ მინდა რომ ახლო მომავალში მინდა რომ დავიწყო დოქტორანტურის სტაბლა. და მინდა რომ მომავალში შემიძლია აქ იმედია რომ ხო მალე შემიძლია ჩამოვიდე და ესეთი პროექტები და კვლევა შემიძლია აქ გავაკეთო მომავალში და მინდა რომ ამ თემაზე დავწერო საქართველოს კულტურაზე, სხვადასხვა კულტურაზე, მინდა რომ დავწერო დისერტაცია, დისერტაცია. ხომ არ არის რაიმე ისეთი, რის თქმაც გინდა საზოგადოებისთვის, ხომ არ მიმართავდი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და რამეს ხომ არ გაუსამდი კიდევ ერთხელ ხას, თუ არის რაიმე ესეთი? ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ხალხი ყველგან, არა მხოლოდ საქართველოში, მაგრამ ყველგან უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს კულტურა სინამდვილეში ძალიან მრავალფეროვანია. ეს არის რაც what makes საქართველოს და ქართული კულტურა ასე განსაკუთრებული და უნიკალური. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხალხი ყველგან იცოდნენ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში მოგზანებისთვის. მე კი ჩვენს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ამერიკელი ანთროპოლოგი ზაკ ფაბოსი, რომელიც საქართველოს ინტერესმა ამერიკიდან კიდევ ერთხელ ჩამოიყვანა და ამ ეტაპზე ის უკვე მეტად საინტერესო პროექტზე მუშაობს თავის კოლეგებთან ერთად.